Камер чува. Чој варт? Борџомши. Сајденат сул цотаханши да одржебит. Борџом харагаулис да сул територијевши. Ано уламазест тре паркши нагрдзалши. Сада ту нахот цалиен бурси ламазест. Да ратмо онда. Чем тајнетат рикнеба. Момгерали. Чем мегобари. Нино цотани дзе. Ратмо онда амадам јас вале ецнопт. Да. Нино рогурт. Ме асе пирулат води сам тре паркши. Цота мешиние, маграм имеди еголопери карга дикнеба. Ага ца интересу да ламазе адзинемия. Рисы гешиния? Арвиц. Нио саја чишия куцхо адгене писо гучас. Тур телегзе арас моди удит, цота цуцунда дар вайми сад медивар, вайми рогор медивар. Арис туара цали. Цали царис. Шесанеш навой адгене би царис, а че гиле гаме гаатену. Икнеба цхенеби, икнеба велосипедеби, беорсуилу пехит, нахалт ниаморевс. Да, мовизадет. Пирдат амасла да мајме гуниаро, колпир зелен карга тикне бада, исто ритре мартла да овид скарикне бада, чем фиш пирада. А се да овид скарикне, цао едит. Борџом харагаули се еронул паркши гасланде визиторите центри шишевијаро. Шенуба Борџом шија, ак ола наир информација смејгепт на гдзали шесахеби. Чојен хлаварт Борџом Харагаулис, еронул тре паркис администрација шенобис пирдапир, ако јарис визиторта центриц и гиве састумро, та свалте шерис санам цахвалт са сејмнуте да сатуали ерибла там шен нериат гилебис, ткојен холенар информацијас мигрепт сторет ак администрација шенобаши не бисмир туристул маршрутзе мокцемен датрулебит информацијас. Чојен и кој маршрутеби гаргулцилат дагегмили гокс, асирум, изгадакчене да уидрат, да уидет. Ке, Миндори, Динаре, Пунеба, Цхенеби. Родесац асет адгылзе Мидихар, тансац мелиц шесабами си мигавс. Родесац Нинос нагрзалши цам слушев тавазе, етоба рагац цореду вера ухседи. Ме рам дгомарувам ваши вар. Вицо де абсолютно рад схва информација, ме гонару рагаца. Есу схва ган мовду јоди трески варт. Састум роши маграм, туми аке да мовду варт егреши. Таме ц аму вига исети каба онда качуена. Просто ва јам кабит, ме рот егреши бивли. Куслебит. Наш вашија. Ми кнеби зан сасат сил ара име аварт. Име ди ами шот варт мо ми цев сим тори сит ситуација шими уде варт рај. Ракусле би да рак аба. Е грет алахе би да им дени варт на пехи цаси ар лопу мо рај. Шок ши вар мора рак на радган чамо веди уке. Онда ше ве гуо ела перс. Кабе би да кусле би ратка онда гамбо ирицха. Маграм пирој ли плюс и борџо мис визитор та центри шин ино му цеби бовна. Састум рос мисаре би дидија. А овечит гамо тенили арерис. Есе ги ак карги акустика. Самцохарот Нино серта дертим сменели акчуени оператори еко, а сером таши амджера дар копила. Мови да буне баши гасули строц. Борџом танахло сура с хут екс километри диди волиери аше не були. Ак рамдени мени амор от пуне брютан максимал род ми ахло ебул пиро бепши. Ам нагрзалши гахлот патара волиери садац. Хелунура таше небе ни аморепс, ес арис уламазе сховли ромилит сакартолоши гарцеле були ам холот тушечи да зогер тиен районши. Та ес колапери аки мистус хдебаром, მოხდეს ამ ცხოველის ნიამურის პოპულარიზაცია, მათ აქ გამოსდიან, შემდეგ გაუშვებენ ტყეებში. საკმაოდ კარგი ალბათ, როდესაც ტურისტი აქ ამოდის და სილამაზეს ტყეში ხედავთ. თან, რა თქმა უნდა, ეს ცხოველი შესულია წითელ წიგში, როგორც ყველა ნაკრძალში, აქაც აკრძალულია ნადირობა. და რა ვიცი, მოკლედ რა გითხრათ. კარგია, როდესაც სეირნობთ ტყეში და აი სილამაზეს გადააწყვეტთ. თან აბსოლუტურად არ შინიათ ადამიანის, იმიტომ რომ მიცინა რომ არავინ არ ესვრის, არავინ არ მოკლავს, აა რა დღეშია. ამდენს უსაფრთხო აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, ნიამორებს ისევე როგორც ნებისმიერ სულიერს სჭირდება ტკვება. მომვლელთან ერთად ცხოველების გამოკვების მისია ნინომაც ითავა. მომღერალი ხელში შვრით ნიამორებს წუთში შეუყვარდათ. აიმე. ნასაყვარლები არიან. Имедија касар га мартқапс. Рафи, ами сахели ра ари? Ес ари патара вашкац. Патара вашкаци? Патара да не тка. Ај могу да мутит. Ес ами швили, а то ес патара рбиси? Ара. Аба? Сени ариан калбатоно ак дабадегуле. Ортае мамле бија. Ај ак дабадегуле би гачениле бија. Ај маскуја васка. Васка? Васка рато куја? Васем дуро, васија, асе ари монатрули ту, рогур ари, рави си ме. И натле би, а? Та би ставам, тарла, рави си. Васка!
წამოვაშენ ვასკასთან შევიდეთ ახლა ჩვენ. ვასკა აქ მთავარია. თუ სხვები ერთად იკვებებიან, ის საჭმელს ხოლმე შემაღლებულზე განმარტოვებით ჭამს. აი ვასკა, შენ ჭამე, მე როგორ ჭამს? და რა სისწრაფით ჭამს? მე ვასკას რამ ხალარქები აქ? ოდი ვასკა. გარკვეული დროის შემდეგ ამ ნიამორების ნაწილს წყეში გაუშვებენ. ნაწილი კი ვოლიერში დარჩება გასამრავლებლად. რა თქმა უნდა, ნაკრძალებში ყველა ცხოველს აკვირდებიან. ამისთვის ფოტო და ვიდეო ხაფანგები იდეალურია. აკვირდებიან დღე, აკვირდებიან ღამეც. ბორჯომიდან 9 კილომეტრში ქართული არქიტექტურის უნიკალური ძეგლის ნახვა შეგიძლიათ. ეს არის მე-19 საუკუნეში აგებული მამათა მონასტერი, რომელიც მწვანე მონასტრის სახელითაა ცნობილი. მე-16 საუკუნეში აქაურობას შაჰ-თამაზი შემოესია, რომელმაც კომპლექსი თითქმის მთლიანად დაარბია. ბერები კი ჯერ აწამა და მერე ამოხოცა. როდესაც 80-იან წლებში მონასტერს რესტავრაციას უკეთებდნენ, არქეოლოგებმა სწორედ მათი ძვლები და თავის ქალები იპოვნეს დამარხული. დღეს ბერების ნაპოვნი ნაშთები სამარკლოსთან საძვალეში ინახება. მონასტრიდან ნაკრძალის შუაგულისკენ წავედით. სასიარულო ბევრი იყო, მანქანითაც, ფეხითაც, ცხენითაც. ყველაფრის ნახვას აქ ერთ დღეში ვერ მოასწრებდით, ამიტომ კაროების გასაშლელ ადგილზე დაბნელებამდე უნდა მისულიყავით. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი საკმაოდ დიდია. აქ 9 ტურისტული მარშრუტია. მოგზაურობა შეგიძლიათ დაიწყოთ ზღვის დონიდან დაახლოებით 800 მეტრის სიმაღლეზე და დაამთავროთ 2600 მეტრზე მაღლა. რა თქმა უნდა, მანქანის სიარულს აქ არც აზრი აქვს და უამრავ რაღაცასაც ვერ ნახავთ. მაგრამ გარკვეულ ადგილებზე მისვლა მაინც შეიძლება. ეს არის იდეალური ადგილი ფეხით მოსიარულეებისთვის. მე გარკვეული დისტანციის გავლა ველოსიპედითაც ვცადე. სივრცე არის, ბილიკებიც უამრავია, მაგრამ ბოლოს ისევ ჯგუფს შეუერთდი. აღმართებში ველოსიპედის ტრევა არც ისე სასიამოვნოა. ყველაზე ცუდი რაც არის ამ ნაკრძალში. აღმართები და ბუზები. ღამე დასარჩენად ისეთი ადგილი ვიპოვნეთ, სადაც კაროვის გაშლაც შეიძლებოდა და ცეცხლის დანთებაც. ასეთი ადგილები ნაკრძალში რამდენიმეა. ჩვენ რჩებით კაროებში. ვიარეთ, არ ვიცი, რამდენი კილომეტრი ვიარეთ. სულ 6.5 კილომეტრი მესმოდა, მე 13 კილომეტრი მესმოდა. მე არ ვიცი. რაღაც უკვე აგვერია, მაგრამ იმდენად კაი სანახავი იყო და გასათვალიერებელი ყველაფერი, რომ არავინ არ დაღლილა. ყველას აქვს ძალიან კარგი ემოციები და აი ორ კაროს ვაწყობთ, უბრალოდ ერთი უკვე ავაწყო, ახლა ვაწყობ მეორე კაროს. ის იქნება ნინოს კაროვი და ამ კაროში დავრჩებით მე და რა თქმა უნდა ჩვენ გადამღები ჯგუფი, ანუ ოპერატორი. სანამ კაროებს ვაწყობდი, ნინო იქვე რაღაცას აკეთებდა. კარტოფილი, ლორი, ყველი, ჟღერს გემრიელად და ალბათ კიდე უფრო გემრიელად იჭმება, ვით უმეტეს როდესაც მთელი დღე გზაში ხარ. სი ჩვენ ახლა ვაკეთებთ საჭმელს, რაც შეიძლება მომზადდეს ტყეში. შეძლების დაგვარათ, იმიტომ რომ არ დავწყეთ მშიმრები. რა თქმა უნდა, ნამდვილად უნდა ჩავყაროთ პარკში, იმიტომ რომ არ დავაბინძუროთ ბუნება. ძალიან დაღლილი ვარ, მაგრამ რა ვქნა, ამდენი ხალხი მშიერია და ყველა ჩემი მეცია. ასე რომ რა გამოვა, არ ვიცი, მართლა რაღაცა არ გამიკეთებია არასოდეს ტყეში ეს საჭმელი, მაგრამ ვცდილობ რომ გემრიელი და კარგი გამოვიდეს. იმდენი ვიარეთ დღეს, რომ აი ძალა არ მაქვს. ფეხით გამოვიარეთ 15 კილომეტრი. ნახეთ, რა გამოვა, არ ვიცი. ეს ყველი აშკარად გადნება, ხო? არა, ჩავა კარტოფილში. მოვიტანე აქ ცეცხლი დავანახშირე, დავანაკვერჩხლე. მოვიტანე, მაგრამ რა გამოვა, არ ვიცი. ეს პირობებში აი ამ ყველს რა შეიძლება ალბათ გაუგובה თუ არ ვიცი, რაღაცა გამოვა, მოკლედ. პლანდემურიც არ იქნება. გემრიელად გამოიყურება, ნახეთ რა იქნება შემწვარი. ნუ ესე კაია. სასა პერმოსიარომა იცის მოშივება. ხო. ისე ამდენად მოგეწონა. ხო, მაგრამ ხილდა, იმიტომ იმდენი მარხო, იმდენი მაგარი ადგილი ნახეთ, რომ ხილდა დაღლად რა. ძალიან რომაზე აქამდე. შეხო წამოგებინე ქუსლები, ვერ გავიგე სად მოვდიოდი და წამოგებინე ქუსლები და ვერა მიხსენი სწორად და მე მეგონა რომ რაღაცა ჩართვები და რაღაცა. წამოვედი ქუსლები და რა ჩართო? აი ეკიდან სად უნდა ჩართო? ხო, და ახ მე ხო არ ვიცოთ. კიდე კერვეთი ბოტასი მქონდა. როგორც იქნა საჭმელი დამზადდა. სამი ინგრედიენტიდან ერთი, ანუ ყველი სადღაც გაქრა, მაგრამ ასეთ დროს მსგავს დანაკარგზე არავინ წუწუნებს. რეკლამის შემდეგ ნახავთ.
დილა ნაკრძალში. საცხენოსნო მარშრუტები. პელე გაიქცა. საოჯახო სასტუმრო. ასეთი ხედი აქ დილის 6 საათზე იშლება. სისამოსლო ბორჯომ ხარაგაულში საოცრად ლამაზი. ხაშენ უნდა წავიდეთ აი თქვენ ზევით თაზე. ყველა წავოთ სხვადასხვანაირად, ან სხვადასხვა მეთოდით. მე რეინჯერთან ბატონ კუკურისთან ერთად ამ ცხენით აუყვები აღმართს. ნინო ცხენებთან ცოტა ვერ არის კარგ ურთიერთობაში, ამიტომ წამოვა პიკაპით. მე რაც ერთად გულზე გავჩერდები და ყველა ერთად დავიჯერებით ფეხით, იმიტომ რომ ფეხით არის უამრავი სასიარულო. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ტურისტული ბილიკები. წავედით ზევით. სხვაშორის ცხენს ქვია პელე, იმიტომ რომ შავია. სიარული წეზარებათ ამ ცხენებს. ერთი დღით აქ ამ ცხენის დაქირავება და ამ შესანიშნავი ადგილების მოვლა დათვალიერება დაგიჭდებათ 50 ლარი, მე მგონი არ არის ძალიან ბევრი. ერთით მთელი დღე წარმოვიდგინეთ, დადიხართ ცხენით, ნელა, თან საკმაოდ წყნარი ცხენებია. დათვალიერებთ თან ყველაფერს, აქეთკენ არის კავკასიონი, ჩანს როდესაც კაი ამედია ამ შემთხვევაში მშვენივრად ჩანს. ცხენი ისევე როგორც ნებისმიერ ნაკრძალში, აქაც ყველაზე კომფორტული ტრანსპორტია, მაგრამ საცხენოსნო ტურიზმსაც აქვს თავისი წესები. აღმართებში და დაღმართებში სასურველია ჩამოქვეითდეთ. თან ცხენს მხედრის გარდა უამრავი ტურისტის თრევას უწევს, ამიტომ უბრალოდ ცოდოა. სამაგიეროდ კარგ გზაზე ისე ამოვნებთ ბოლომდე. ნაკრძალში საშინლად ცხელოდა, სუნთქვა ჩვენს გვიჭირდა და ცხენებსაც. ნახევარი გზა ჯერაგულია, ცოტა დავიღალეთ, მაგრამ ამის კომპენსაცია ხდება სილამაზე დაშკერად. ცხენი უკვე ძლის მოყვება. როგორც უკვე გითხარით, ჩემს ცხენს პელე ქვია. წყნარი, მშვიდი და რა თქმა უნდა შავი. პელე ყველაზე უფრო დაიჭაგრა. ბარგის უმრავლესობა სწორედ მას აკიდეს და ამიტომ მეც ვცდილობდი, რაც შეიძლება იშვიათად შემოჭდარიყავი უნაგირზე. დიდმა წონამ უნაგირის მოსართავები მოადუნა. თელმა ბარგმა საცოდავი პელეს კისერზე გადაინაცვლა. 13 კილომეტრიანი ტრასის რაც მე-5 კილომეტრზე მოგვივიდა მე და პელეს პატარა ფიასკო. უნაგირი მოგვიძრა. ამ უნაგირის უკან დაადგელი მე არ ვარ, იმიტომ რომ ზევიდან აკიდებულია ძალიან ბევრი ზურგჩანთა. ამიტომ მე და პელე დავისვენე და ბატონი კუკური აგერ მორბის უკვე ხედავ, იმედია დამეხმარება ამ ყველაფერში. მანამდე დავტკვები აქაურობით. პელე კიდევ დაღეჭავს, რაც იღეჭება ყველაფერს. მოდი აქ. დიდი. ის. ერქი. ბაბუკრა, ორივე ის გაეხსნა. მოსართავები. და ისინი ძამძიმია, მარტო ვეღარ ავკაჩე. თქვენს დაუტოვეთ ცხენი. კა. ხა ესენი უნდა დაახსნათ, ეს ხო არ გაიქცევა არსად. ხო, ესენი უნდა დაახსნათ. სანამ უნდა გერიდან პარკსნიდით, პელი მიხვდა რომ ზურგზე სიმძიმე აღარედოთ და გარშემო ბევრი ბალახი. თან რაც უფრო შორს, მით უფრო გემრიელი. მოკლედ ბევრი რომ აღარ ვილაპარაკო, პელე გაგვეპარა. მაგარ ტრიშვა. Pelle gaikt. Pelle. Rat. Uozro unagiri shevkhoda. Maina maits me. Tsens. Vidrekilia gaktsens. Pelle modiak. ერთახვა. ელი დაკავებულია. უწიოთ რა
ცხენის დაჭერა არც ისე რთული იყო. ბევრად უფრო მოსაწყენი მისი თავიდან შეკაზმოა და მე ბარგის თავიდან აკიდება აღმოჩნდა. მოსართავები ახალ ადგილებზე გავხრეტეთ და პელეს ტანჯვა თავიდან დაიწყო. უბრალოდ უკანალზე არ დააწვის ცოტა. ძალიან უკანაა ხო? რასაც აქ უნდა იდეს. არ მაინც რო ვიცი ცხენები ვიცი. საშილა ცხელოდა, ცხენის თავიდან შეკაზმოც ცოტა დამღლელი იყო. იმდენი ბუზი დამეხვია. ჩვენი ჯგუფი ბევრად წინ იყო წასული. მე და ბატონი კუკური გზას ნელ-ნელა გავუყევით. სხვათა შორის ის ყველაზე გამოცდილი და სტაჟიანი რეინჯერია ბორჯომ ხარაგაულის ნაკრძალში. კუკური უკვე 28 წელი ამ ტყე პარკში ყოველდღე ატარებს პატრულირებას. სურვილის შემთხვევაში ტურისტებს გიდობასაც სიამოვნებით გაუწევს. რო ავლა გიდი უნდა წაიყვანოს. რუკები დადიან, მაგრამ არიციან რუკები როგორმა და იკარგებიან. ამ შემთხვევაში რეკავენ მე და ამოვა ვეძებ. აქ არაფერი არ არის საშიში. ერთი ეკლესიის გადაღმა არის ქარაფი არის. იქ არის საშიში. სადაც არჩვები ბინადრობენ რა. აჩვ გარეულ ტყეში. როგორც იქნა ჩვენებსაც დავეციეთ. გზართული არ იყო, თუმცა დისტანცია იყო დიდი. ცხენი რეინჯერმა ხელი წაიყვანა. აქ გადაადგილება უკვე ფეხით შობს. სიარული ხან მიწაზე გვიწევდა, ხან ქვიან ნიადაგზე, ხანაც ბალახში. ისე კიდევ ერთი რჩევა. აქ უამრავი სოკოა და თუ ცნობა არ იცით, არ გარისკოთ. ამ ადგილებში უამრავი ცხოველი ბინადრობს, მათ შორის მტაცებელიც, თუმცა საშიში აქ არაფერია. არც მგელი, არც დათვი, არც ფოცხვერი აქ მგონი არც ერთ ტურისტს არ უნახავს. ნინოს აღარც ცხოველი აინტერესებდა, აღარც ბუნება. ერთი სული ჰქონდა პირველივე საოჯახო სასტუმრომდე როდის მივიდოდა, თუმცა ფეხით ორ დღეში იმდენი გაიარა, არც ერთ ქართულ მომღერალს რომ არ გაუვლია. ბოლოს დაღლილმა ნინომ მარშრუტი დაღლილი ცხენით დაასრულა. ყველა რეინჯერების მანქანით საოჯახო სასტუმროს დასათვალიერებლად წავედით. ესეც პატარა სასტუმრო აწყურში. აქ სტუმრეს მთლიან კომფორტს დავაზობენ, დაწყებული კარგი სამზარეულოთი, დამთავრებული საუნით. ასე რომ ბორჯომ ხარაგაულის დასული ტერიტორია გელით, კარობითაც და სასტუმროებითაც.